გამარჯობა მეგობრებო, ჩემი სახელია ნიტა, მე ვარ 7 წლის და დღეს ჩვენ გვექნება ანბოქსინგი. ყველაზე მეტად მინდოდა ანბოქსინგის გადაღება, რაც მე იუთუბერი ვარ. მეგობრებო, ეს არის მცირედი, იმიტომ რომ ყველაფერი არ ჩამოსულა. უბრალოდ მე ისე მინდოდა მენახებინა თქვენთვის, რომ მეორეს არ დაველოდე და პირდაპირ ვიღებ. პირველი მეგობრებო. სანამ დავიწყებთ, იქამდე მითხარით თუ რა დევს ამაში. დააპაუზეთ და ისე დამიწერეთ კომენტარი. ახლა კი გავხსნათ. მეგობრებო, ძალიან საყვარელია. პატარა წიწილა. მე დავაყარო თავისი ბურთებიც. მოგვიღოთ. ძალიან საყვარელია. კაი, მოდი ეხლა შემდეგ გავხსნათ. ამას ჩავდებ. ეხლა. და გადავდოთ აქეთ. კაი, ეხლა გავხსნათ შემდეგი. სანამ ამას გავხსნი მეორეს, იქამდე მოდი ამ პატარა წიწილას დავარქვათ სახელი. მეგობრებო, მოვიფიქრე სახელი, დავარქვი წიწი. თქვენ დამიწერეთ კომენტარებში ამას რას დაარქვემნით და იმას დავარქმევ. ოღონდ თუ მომეწონა. მეგობრებო, ეხლა სანამ ამას გავხსნით, იქამდე ისევ დააპაუზეთ ვიდეო და დამიწერეთ კომენტარებში. თქვენი აზრით რა დევს შიგნით? მოდი გავხსნათ. ამოვიღეთ. ძალიან ლამაზია. კაი, ესეც ვისრულოთ. ნახეთ უბრალოდ რა ლამაზია, ნახე პატარა სკვიში. კაი, მოდი გავხსნათ. ვაიმე, ყველას ამოვიღებ. მე რა საყვარელია მეგობრებო. ეს დიდი. უი, თავის ბურთულა ბურთები აქვს. მოდი ბურთები იყოს, რომ არ დაგვეკარგოს. უბრალოდ მეგობრებო, რა საყვარელია. თან ღამე ანათებს და ვიდეოს ბოლოში განახებთ როგორ ანათებს. მეგობრებო, ძალიან ლამაზია. მეგობრებო, ბურთები უვარდება. ეს პატარა ვაიმე მეგობრებო, ისეთი საყვარელია უბრალოდ. ნახეთ. მოდი. ეს ბურთები მოვაძროთ და ჩავდოთ თავის პაკეტში, რომ არ დაიკარგოს. ესეთი პატარა სქვიში, მეგობრებო, რა საყვარელია. აი ეს მწვანე. ესეთი. ლურჯიც. ესეთი. და იასამნისფერი. ესენი რადგან რამდენიმე მაქვს, ჩემ მეგობრებსაც ვაჩუქებ. მეგობრებო, ცოტა გავერთე და ეხლა დავაბრუნებ თავის ადგილას. ჩავდოთ ჩვენი სქვიშები. მეგობრებო, ეხლა რაც უნდა განახოთ, ამას მთელი დრო ველოდი, ამიტომაც უნდა ვნახოთ. მეგობრებო, უბრალოდ, უი. გადი. გავხსნათ. და გავხიოთ. მეგობრებო. მეგობრებო, უბრალოდ რა საყვარელია. ნუ დიდი უნდა ყოფილიყო ცოტა, მაგრამ პატარაც ნახეთ რა საყვარელია. კაი, მოდით გავხსნათ. აი, ძალიან საყვარელია მეგობრებო. კაი. გერ გავხსნით კეც. ვაიმე მეგობრებო. რა საყვარელია. ესე თვალები აქვს პატარა. ჩემ კატას გავს. ნახეთ, მართლა როგორ გავს მეგობრებო. მეგობრებო, აი ზუსტად ერთნაირია. შემოიყიდე აქეთ. ვაიმე, ორივე პუტკნა თან ესეც მსუქანა, ესეც მსუქანა. შკიბი დომ დომ დომ. მეგობრებო, უბრალოდ შეხედეთ რა საყვარელია ეს რო აქ და ხმა რო აქ. მეგობრებო, აი თითქმის აქ თოვლი მოვიდა, იმდენი ბეწვი აქვს ხალხო. აი. ძალიან ლამაზია. რა საყვარელია მეგობრებო, მართლა როგორ გავს. ძალიან საყვარელია. აი, ე. ძალიან საყვარელია. აა, თოვლი მოვიდა. მეგობრებო, სულ ეს იყო დღევანდელი დღისთვის და თუ გინდათ part 2-ს გადავიღებ. როდესაც კიდე ჩამომივა ამანათი. მეგობრებო, ამ სათამაშოებიდან, სქვიში სათამაშოებიდან, რომელი გენდომებოდათ, რომ ეჩუქებინოთ თქვენთვის და რომელი მოგეწონათ ყველაზე მეტად, დაგვიწერეთ კომენტარებში. მეგობრებო, წიწილას ხო დავარქვი წიწი, მაგრამ კატისთვის არ დამირქვია და ზუსტად ვიცი რასაც დავარქმე. მეგობრებო, ჩემ კატას ხო ტომი ჰქვია და ზუსტად ერთნაირები არიან. ასე რომ ამასაც დავარქმევ ტომის. მაგრამ მეგობრებო, თუ თქვენ კომენტარებში უკეთეს სახელს დამიწერთ, მაშინ მას დავარქმევ. მეგობრებო, ამით ამოიწორა ჩვენი ვიდეო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. მიყვარხართ ძალიან და ნახვამდის! მეგობრებო, ძალიან არ ბნელა სახლში, ამიტომაც ესეთია. იმედი მაქვს ჩანს, მწვანე ფრად ანათებს და ძალიან ლამაზია.